მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გვექნება PUBG Mobile Challenge Part 13. დღევანდელი ჩელენჯი იქნება ასეთი: ჩავალთ ახალი წლის ივენთებზე, პატარა სახლები რომელიც არის, რაღაც ბუდკებივით არის და მანათვის ხესთან არის რაღაცნაირ ლუთებს გიყრის, როდესაც ფოტოს იღებ თუ რაღაც მსგავსი და მოკლედ მხოლოდ მაგ იარაღებით რაც ამივა, შემიძლია ვითამაშო მთელი მატჩის მანძილზე. ჩემი მიზანია მაგ ლუთით გავიდე მინიმუმ ტოპ 3-ში. თუ ვერ გავალ, მომიწევს დაახლოებით 300-დან 600-მდე ივსის ყიდვა. და მოკლედ თავი რო არ მოგაბეზროთ, მოდი პირდაპირ ჩელენჯზე გადავიდეთ. თქვენ კიდევ ერთ გავიწყდით, მაგამდე დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მალე ავიდეთ 1000 გამომწერზე. ასევე არ დაგავიწყდეთ Discord-ზე შემოსვლა, სადაც ძალიან ბევრ რაღაცას დავწერ, უფრო ადრე ვიდრე ვიდეო დაიდება. და მოდი პირდაპირ დავეშვათ. აგერ ძმები დავეშვით სადაც გეუბნებოდით, აი ამ სახლზე ვლაპარაკობდი, ბუდკას ავით არის და აი ამაზე ვსაუბრობდი, აი აქ რაც ამომივა ძმები, მაგით შემიძლია მხოლოდ თამაში რა. მოკლედ დამავიწყე, მგონი აი აქეთკენ არის თუ რაღაც მსგავსი არის და მაგას რო გავაკეთებ, იარაღებს მიყრის და რავი აბა გავერკვევი ეხა ჯერჯერობით და იმედია გავერკვევი თავიდან და იარაღებს დაგვიყრის, თორე იარაღების გარეშე ნამდვილად ვერ მოვიგებ. მოკლედ ეხლა მივხვდი რომ თურმე ფოტო უნდა გადამეღო, აგერ ვხედავ უკვე იარაღები იყრება ძლივ-ძლივობით რაღაცა M7 კარაბინი, ძალიან კარგი სტარტია ჯერჯერობით. ჯერჯერობით მართლა კარგად დავიწყეთ, ჰილი გვაქვს, კი, M7 და კარაბინი, რავი, მშვენიალურია, იმენა კანფეტი ლუთია. აგერ 4x-იც დავაყენოთ აქეთკენ. და სკოუპებიც კიდე უყურე, რა ლუთია ხო არ ღადაობ. ზონაშიც ვარ, მაგრამ ეს ლუთი ჩვენ არ გვეყოფა, გადავინაცვლო სხვადასხვა ადგილებზე, იგივე ადგილებზე და მაქედან ავიღებ სხვადასხვა ლუთს, სხვადასხვა ადგილებიდან. მოდი ეხა უცებ მანქანას ავიღებ და შემდეგ ადგილიდან დაგიბრუნდებით. გადმოვინაცვლე შემდეგ ადგილზე, თითქმის მთელი მაპი გადმოვიარე აქეთ მხარეს, სასნოკაში გადმოვედი იმენა, რავი, 5 კილომეტრი გამოვიარე მგონი აქამდე მოსასვლელად. ჯერჯერობით ზონაში არ ვართ, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ ეგ არაფერი, უცებ ავიღებ ეხა ლუთს და გადავინაცვლებ შემდეგ ადგილზე, სადაც შეიძლება იგივე ლუთი აღმოჩნდეს რა. შევეცდები უფრო და რაც შეიძლება უფრო მეტი იარაღი ავიღო და რაც შეიძლება უფრო მეტი ტყვიები ავიღო, რადგანაც ეს უკეთესია ეგრე ჰელმეტი დაგვიძლია ნემსი და ტყვიები, რაც ძალიან კარგია. ეს ნუწვის ხედვია, რავი, ეგ მაინც რას ნიშნავს და M4 ხო არ აგვეღო ბარემ? უფრო უკეთესია, მაგრამ ტყვიები არა აქვს, ე? აი, აქაა ტყვიები. კაია, კაია. ჯერჯერობით კარგად დაიწყო. მოდი. ვა. ეს რა არის? ამდენი ტყვი არ მინდა. ამებით გადავყარ ვაფშე, საერთოდ არ მჭირდება და ზონისკენ გადავინაცვლებ, თორე ზონამ თუ გადამიარა, ჰილის დახარჯვა ნამდვილად არ მინდა ესეთ რაღაცეებზე. გზად მოდიოდი აგერ ძმები და აი ამ კაცმა ეგრევე წამაყარა და ერთი HP დამაკლა, მაგრამ ეგ არაფერი, ჩვენ ისეთ ძლიერები ვართ, ეგრევე დავნოკეთ და აგერ მაგის თიმეითი აქ ხეს მოეფარა ხამ წამს და იმედია გაგვიმართლებს და მაგას დავნოკავთ რა. ვახ, ამან აქეთ არ დავნოკავს ხო არ ღადაობ. რაღაც ისე ეს ვინ არის ვაფშე, მოდით დავაფინიშოთ ეგრევე ქილი ჩავითვალოთ, თორე დავიღალე ამ მესიმეებით, ტყვიებიც დამახარჯინა რაღაცა. აუ, იქით წავიდა ძმა. მგონი ზონაში წავალ ახლა, ჯობია თორე ესენი გამიგდებენ წიხვირში რა. და შევეცდები სხვა ადგილებზეც გადავიარო, სადაც ეს ლუთი შემიძლია ვიპოვო, რათა უფრო მეტი ჰილი და ტყვიები მოვაგროვო და მოდი მესამე ადგილზე რო გადავალ, დაგიბრუნდებით. გადმოვინაცვლეთ მესამე ადგილზე, სადაც შეიძლებოდა ამ იარაღების აღება. როგორც ყოველთვის ზონაში ისევ არა ვართ და აქეთ ერთი რაღაც დავამოღამე ძმები, როდესაც ყავას სვავ, ენერგია გემატება, შენ პერსონაჟს ემატება ენერგია, ამიტომაც შენი პერსონაჟი ამავდროულად იხილება და გადავწყვიტე ჰილი რო არ დავხარჯო წყვილი უბრალოდ, მოდი ყავას დავლევ ხოლმე ეგრე, ჩამოვჯდები აგერ ძმები, ყავას დავლევ და HP-ც მემატება. ჩემი აზრით ძალიან კაი გამოსავალია, იმენა 200 IQ play-ია ის, მაგრამ რავი, ჩემგან რა გაგიკვირდებათ, იმენა ყველა სწავლობს აქეთ ჩემგან, ვარ უძლიერესი ძმები, მაგრამ ეხა ეს სანამ გაიხილება, იქამდე დაგიბრუნდებით, თორე ძალიან გაიძელება ისე ვიდეო. ცოტა მოვიხოდეთ, რაღაც იარაღების ტყვიები ავიღეთ, მაგრამ M4-ის ტყვიები სამწუხაროდ არ აღმოჩნდა. ჰილებიც დავითრიე და აგერ ხალხი დავის აქეთკენ და მგონი ბოტები არიან, მაგრამ რაღაც ძალიან ისვრიან აქეთ ხარეს. უკვე ტვინი წამიღეს იქითკენ, კარები შემომიტვიეს, რაცა თავზე დამანხეს იქაურობა და რავი, გადმოვხვდი მას, აი ეს, რავი, იქიდან ჩემი კაი მექვი რა გინდათ ჩემგან. არ მესროლათ უფრო და მოდი პირდაპირ ზონაში გადავიდეთ, ამათან ტყვიების დახარჯვას ნამდვილად არ ვაპირებ. და გზაში იმედია რამე საინტერესო შემხვდება, რომ ცოტა ფაითში შევიდე, თორე მომბეძდა ესე პროსტა სიარული, ჩემს გარდა 42 კაცია დარჩენილი და მხოლოდ ბოტები მხვდებიან. იმედია ნამდვილი პლეიერები შემხვდება და მაგამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, მინდა მალე ავიდე 1000 გამომწერზე და შემოდით Discord-ზე, რადგან ვაპირებ გამომწერებთან ერთად თამაში, ვხდით ჩელენჯებს, შეიძლება გათამაშებებიც დავიწყო და რო არ გამოტოვოთ ეს ყველაფერი, უბრალოდ დაჯოინდით Discord-ზე, რომელიც ლინკი იქნება აღწერაში, გადადით, არ დაგავიწყდეთ და მოდი შემდეგ ადგილზე რომ მივალ დაგიბრუნდებით. ნუ აგერ ბიჭებო, გადმოვედით შემდეგ ადგილზე, სადაც ისევ ზონაშია ვართ, როგორც ყოველთვის. ვფიქრობ იასნაიაში გადავალ. ცოტა ტყვიები ავიღე კარაბინზე, რავი, 200 ტყვია რაც მინდა, მაგრამ მაინც ავიღე, იმიტომ რომ ემოთხზე ტყვიები არა მაქვს და შეიძლება სნაიპერით მომიწიოს ბოლოსკენ თამაში და ჯობია ზონაში გადავიდეთ. ხო აღრჩება ის ვინ იყო ძმა? ის ვინ იყო ხო აღადო? ვაიმე რას ისვრის? ეს ბოტი არაა ნამდვილად. ბოტი აქედან იქ ვერ გამარტოვდა. ტიპმა ჩამოიღო კარები ხო აღადაო. საითკენ იცვლის? არც კი ჩანს ძმა. ეს ვერ ვიტან ხოლმე რაღაცა. აი, გავარტყი. გავარტყი. ოპა, დავნაკე, მშვენიალური. მშვენიალური, ამას ვაფშე დავრაშავ. მაგრამ აქეთ რო გამიტანოს ვაფშე იმეთია ყველა. აგი მეორე. აუ, ვაცდა. აუ, ხო, აი მე რა გითხრათ ძმები, აი ეს არის skill player-ი რა. აქედან იმენა გავხედე ეგრევე სულ, თავი წავაცალე. უძლიერესი რა. იმენა World Cup-ში მივთამაშეთ შემდეგ წელს რა. ეხლა 2026 წელს უუჭველი World Cup-ს მე ვიგებ ძმები რა. მოკლედ 100%-იანი. მოკლედ ერთი წუთია გამოვედი, ეგრე ვიხილებოდი ჩემთვის და კიდე თავიდან სროლები იწყდა და ამას გონი ახლა ეს გადამირჩება ეხლა ამას. თავს მოვაძრებ თავიდან რომ მივალ, მაგრამ არც კი ჩანს ნორმალურად, აგი აქ არიან, ორნი არიან დაჟე. თავს ნახე ხა რა ოპა. პროსტა მიყურეთ ეხლა ნახე. აუ ჩემი ტყვიები. ტყვიებს იცილებს თუ ნინძაა თუ ვინ არის ეს ძმა, აუ ზონას წამოვიდა, ეს არ გვარკვევს ახლა. უცებ გავიხილები. ყავას დავლებ, ეგრევე მიდი რა გაიხილე მალე რა. მიდი ჩემი კაი, ამას რაც უნდა დალევა ამდენი ხანი. აუ და მეძინა ჩემი. კლიპს არ დალია ხო აღარ დაუ. გადავტენო ეგრევე ტყვიები. ბაგში ჩავჯდეთ კიდე კაი არ ამიფეთქეს ამ მაიმუნებმა ეს მანქანა, თორე ნუ მიფეთქებენ. ხო აღარ დაუ. თან საწვავიც მელე ვარ. ზონაში შევარ ეგრევე, გავიხილები, მაგრამ ამათ იმენა ზონიდან არ გამოვუშვებ, შევებრძოლები. მე უკან არ ვიხევო ძმები, არასოდეს არ დამიხევი უკან. ამათ შევებრძოლები უეჭველი გავიტან იმენა. მე ხო იცით ეხლა როგორი ძლიერი ვარ რა. ეხლა უყურე იმენა. რეები ვქნა, აი მთაზეა ვარ და ჩავუჯდები, სანამ ესენი არ გამოვლენ ზონიდან და სანამ ნამდვილად არ გავიტან, იქედან ფეხს არ მოვიცვი. აგერ ძმები, მგონი უკვე გადმოდიან ესენი. აგი იქითკენ ხედავ ერთ-ერთ ორცალს, აგი მეორე თავის მაკაციც, ძლვის ერთი დავნაკე. 164 მეტრში იმენა, რა გითხრათ რა. გო აფინიშებ აგრე. კაც თან ზონაც აფინიშებს და ძალიან კაია ეს, ჯობია არ გადავიყვანო გასაცოცხლებლად, თორემ მერე ტვინს გამიმრუღავენ. აუ, ზონაში კიდე არ ვარ ჩემი მთელი მატჩის მანძილზე ზონაში ერთხელ არ ვყოფილვარ მგონი. აი, მეორე იხილება. გავარტყი. ოიმე. გამოდი რა. ნახე არ გამოდის. მაგრამ რა იცის ახლა ამან კრუქს დავარტყო და ამას თავს დავაზრობ. ვა. კიდე არ მოხვდა ე. ეხლა უყურეთ ჩემი კაი. დავაი, პირველივე. მოდი, ოპა, გავარტყი. მეორე. ვახ. მეორე. რა იყო ძმა, გამომტარი ტყვია. აი ეს რა არის, ხეა თუ დამცავი ბადე ხო რაღაცა. გამყო? ოპა. აუ ამან აქეთ. ამან აქეთ არ მომკლავს. აბა რა ბიჭო, აბა რა, აი, რავი რა გითხრათ იმენა რა. ხუთი ქილი მაქვს უკვე, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. იმედია ესე გაგრძელდება და ამ ჩელენჯს დავხურავ. აგერ ზონაში შევალ ძმები და იქ დაგიბრუნდებით. მოკლედ ზონაში შევდიოდი და აგერ ვხედავთ როკი ჩამოაგდეს, აქეთ სროლები იყო და რავი ჯერჯერობით არავინ ჩანს. ვახ, რა არავინ ჩანს, მაგრამ ბალახი აცვია ტიპს გაქანებული ამას ნახე რა უყო. ვახ, ოი, ერთი იცვი. ვახ, ოი, გაიქეცი ძმა. ამან არ მომკლავს. ვაიმე ერთი HP ვარ. ვაიმე გაიხილე. როზე ძმა გაიხილე მეთქი გადავიტყი. ვიღაც მოდის ბიჭო. მალე, მალე. მალე, დავაი. აუ, ჩემი მომკლეს ჩემი კაი. ხა იუსების ყიდვა მომიწევს. აუ ძმა, ხო არ გადაუქ ჩელენჯი წავაგე. მაგრამ ეგ არაფერი ძმები, ჩელენჯი ჩელენჯია, უნდა შევასრულო ჩემი სიტყვები. მოკლედ ძმები, რადგანაც ჩელენჯი წავაგე, მომიწევს შევასრულო ჩემი სიტყვადობი ყიდო 300 იუსზე მეტი. რავი ძმები, ისევ ეს ვიდეოსთვის კეთდება და აბა უცებ იუსები მოიმატა. აჰა ძმები, ვიყიდეთ დაახლოებით 800, 700 თუ 600-მდე ივსი დამავიწყდა, ცოტა შავი მეხარჯა, რაღაც პინი იყო და დავატრიალე, ეს შემთხვევით ვაფშე არც მინდოდა და შემომრჩა ბოლოს 2850 იუსი, ანუ სურვი არ დამეხარჯა, იგი იუსები თუ რავი. რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ 600-ზე მეტი იუსი, 100%-იანი ვიყიდე, ეგ ვიცი. და რავი ძმები, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი. დამიწერეთ შემდეგში რა ჩელენჯი გადავიღო და არ დაგავიწყდეთ Discord ლინკზე შემოსვლა. მოკლედ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.